მოგესალმებით მეგობრებო. ღამე მშვიდობის საინტრო, უკვე ღამეა. 11-ია ხო ესო? ხო, 11-ისა. ჰა? ცოტა გადაცდა? ეხლა ვიყავი მაღაზიაში. და სოსომ მექსიკურად მინდაო კარტოფილიო, მოკლედ კარტოფილი ასე კარტოფილი. ნაირ. ხო და გავუკეთებ. ჯერ უნდა მოდით ჯერ соус გავაკეთებ. ვინდა დავაკეთე აშკარა. соус გავაკეთებ. ასე. ეს ცოტა ძვირი იყო. ეს ორეგანო. ორეგანო კი. ამაში მივეცი 5 ლარი და რაღაცა. ეს პაპრიკა 3 ლარი, 2.99. ხო და ეხლა მარტო ჩემო აღარი ხარ გამომდის. ამის გახსნა ესე. Сейчас лобасу. არა უშვებს. მე კარტოფილი უნდა გავრეცხო. აჭუბია ჯამი ჩამოხსნა. ისეთი ცუდი კარტოფილი იყო დარჩენილი. სარელი მიწაა მეგობრებო. არა და მექსიკურ კარტოფილს ხო იცით კანი კეთდება. მე რამდენი ტალახი აქვს. მე მგონი ტალახში გადავიხადებ თული და არა კარტოფილში. თითები კიდევ ჭხილები მაქვს ბოლომდე დაჭრილი და ვერ ვიმაშვები. საერთოდ ჭხილებს ვიშველიებ ხოლმე რაღაცებზე და მეშინია აქ ჩამეჭოს შემითეს. რა ქვია მას მიწა ჭხილებში თან ისეთ გამხმარია. ნორმალურები მანქანაში. აი. ხო, ყავა დავლიე, მაგრამ კიდევ უარს არ ვიტყოდი ეს ყავაზე. მე ხო ნალექიანი ყავის ჯიჟი ვარ, ისე მიყვარს და სოსო მაკიდინა კიდე ისა წონის უნალექო. მაგას ხოლმე ხანდახან. გაზი ჯერ კიდევ არის. ვიფიქრე დღეს დავტენით ხო ანუ და რა ვიცი რომ გავხსენი იყო და ნახოთ. რამდენი ხანი. მთავარია რომ კარტოფილი მომამზადებინოს და მერე ნორმალური კერძი არ დამიკეთებია. მაშინ იყო მარტო ეს ბრინჯი ბოსტნეული, თუ შეიძლება ჩაითვალოს ნორმალური კერძი. უკვე ფესვები გამოუვიდა. მე თუ შემოასწრე შინელი კარტოფილია. ხვალ მივიღებ თუ ახალწოდა ეხლა ხვალისთვის არ მინდოდა, დღეს მინდოდა. მოკლედ რა გადასაგდებია. ეს შუაგულამდეა გაფუჭებული. ნახევარი დარჩა, ნახევარი კარტოფილი. პატარებიც არა უშვებს, და პატარები არ მეფო ეს რაღაცა. აი მე ისეთი მაგარი დანაა, მგონი ხელი გავიჭერი. ნახეთ როგორია, ესეთი ხერხი დანაა, ძალიან ბასრია.
გული ზედმეტია და ბევრია. მე ნორმალურ კარტოფილებს ავიხებ, ჩავანაცვლებ, ცოტა იქო. აი ამასა. ამითი მერე წვნიანს გავაკეთებ. ასე ახლა ჩავდგეთ და დაველოდოთ ტულის დაუბება. მოდით დავდეს შე იყოს ესე. და მანამდე გავაკეთებ სოუსს. აბა ეხლა გადი აქედან. აბა ეხლა გადი, ხო გაჭამე. მე ესენი არიან წურბელები რა. თან დობის რა ჭირს არ ვიცი რა, მოკლედ დაზდევს გაფის. თან ისეთი სასაცილო იმებს აკეთებს. დაწვება, კოტრიელობს, მერე დაუდგება, ესე აიფხორება. დადის ესე გვერდულა. გაფი უყურებს და ეშინია და მერე ეს როშება. ესე დაწყე. და თუ მივიდა ახლოს დობის გაფისთან, მე უნდა კრიფა თეთრი მომწყვერი. ეს დამაგავიში, მაგრამ სისხლამდე არ შევსულა. გასვლიდანები ეს არის. მწერი დაიყარა ბაქეთი. ვარჩევდი და ვუკეტო. გავუფრთხილდეთ დენს. ესე იგი. უნდა ჩავასვა კეჩუპი. მერე მაიონეზი. კოსი აურიო და მაიონეზი. ხო, მაიონეზი კიდევ ой, არ დამავიწყდეს. მე ხო ეს ღერი, რა ვიცი, გათიშველი მჭირს. ნათიას და სოფოს დიდი მადლობა და ნინოსაც დიდი მადლობა. მოკლედ გოგოებო, სოფო ერთი რამოდენიმე დღის უკან, დაახლოებით 5 დღის უკან ალბათ ესე. მოკლედ მადლობა. ძალიან გამიხარდა მე სიამოვნო თავისთავად. ეს ყურადღება ძალიან ბევრს ნიშნავს შემთვის. მარტო ის არ არის რაღაცა ძალიან მართლა. მე ხანდახან ნაცავს არ გავხსენდები და ეხლა ჩავყაროთ ეს ორგანო. სხვადასხვა ეს მომეწონა ეს ორეგანო, აი ესეთი მეორენაირი ესეთი შეფუთვებით რო იყიდება. აი ესეთით. მაქვს სადღაც ეს, მაგრამ ეს ფირმა კი არ მახსოვს. კი, ეს ფირმა. აი, მეგობრებო, ეს
დიდად არ მომეწონა, თუმცა აი ეს ორეგანო უფრო არომატულია. ცოტა ძვირი ღირსა, მაგრამ ბევრიც არის შიგნით. ეს ჯობია. რაც ის მომეწონა აშკარად უკეთესი აქვს. ეს უფრო ახალი. ეხლა პაპრიკაც გავუკეთოთ. და всё. ისინი დავაბინაოთ და ვასაკ. შეიძლება მაიონეზი დაჭერდეს კიდევ. ესეც ასე. თან ყავაზე ვფიქრობ. ყავა მინდა. მაიონეზი უნდა კიდე ცოტა. უნდა ითხოვს. და ნუ კეჩუპ. ესეც ასე. გავაკეთებ. გავსინჯოთ. მაიონეზი უნდა კიდე. ეს ცოტა უფრო ისეთია ყვირის რა ეს ტომატი. მეწოდება. მგონი გადადება მომწევს სხვა რამეში. იმიტომ რომ აქ რამდენი უნდა ჩავასხა კიდე. მიდი დაეტევა. ასე სულ გავუკეთებ, რაც არის. ასე. всё. ნახოთ. კარგია, მაგრამ კიდე უნდა მაიონეზი. მოკლედ. გავხარჯე მთელი მაიონეზები. სამაგერო соуსი იქნება კარტოფილზე. მექსიკურათაც რო შეიწვას, ისეც არ მახსოვს პილპილიც უნდა მეტყვა. არ მახსოვს. ეს რაღაცაში ჩავასხა, ხო შეიძლება ხილაში მაგალითად. კაკია. მაგრამ შევცდი კეჩუპი ნაკლები უნდა მეგობრებო თუ გააკეთებთ კეჩუპი გავუკეთებთ ნაკლები, იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად ყვირის. ესეთი კეჩუპი. ძაფრი ეს აქ რა მოკლედ გემოები. ხოდა ეხლა ვფიქრობ კილაში ჩავსვათ. კილაში დავეტევა. ეს ჯობია. მოგვიყვება ჯობია.
შევასხავ. ჩავასხა ახლა. ლიმონის კარგი იქნებოდა ცოტა ლიმონი. ნახევარი გამოვიდა. ეხლა რა გარეცხავს ამას? ხო, სხვათა შორის ამ ბოლო ხანებში ძალიან ბევრს ვფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ რაღაცები იცვლება სამყაროში, მეგობრებო, არ ვიცი, თქვენც ამჩნევთ თუ მარტო მე ხედავ ამას. ანუ რაც გულისხმობ შეცვლაში. ადამიანები რაღაცნაირად ხასიათებში შეცვლილები არიან. უფრო დაშინებული, უფრო არასტაბილურები, თან სულ რაღაცა ხდება მოკლედ რა. კარგს რაჯობია, რომ კარგი ხდებოდეს, საერთოდ მაგაშია, რომ კარგი არა. უფრო რაღაც უარყოფითი მესმის ხოლმე და ვიცი იმედია დავაგდება ყველაფერი და ნორმალური ცხოვრების რეჟიმი დაბრუნდება. ეხლა არანორმალური ადამიანის და არანორმალური ადრეც ესე იყო და მერეც ესე იქნება, მაგრამ ვისაც უნდა ნორმალური ცხოვრება და რაღაცნაირად ხელი არ ეწყობა, ძნელია. მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში მცირე ძეც კი საგიჟეთში მიყავდათ ადამიანი, ერთი მეზობელი ხალი იყო, ხო და სულ მიკვირდა მეთქი რამ ხალს მაჭირს ახლა ეს გიჟის, თითქოს ახლა მე ჩემი ბავშვური გადასახედიდან ვერაფერს ვერ ამჩნევდი ისეთ გიჟისაც რა, ანუ მაგრამ ეხლა ეს ნორმა გახდა და მარტო საქციელიდან გამომდინარე კი არა, რომ ადამიანი რაღაცა ესეთი მემაპატიეთ და ტეხილივით რო იქცევა და სიგიჟის ყველა ნიშნები რო აქვს, ხო? აზროვნებაც და ნუ მოკლედ აი ნორმა გახდა, გიჟდები, აი მართლა გიჟდები. ადრე აი ხო ვამბობ, მცირედისთვისაც კი მოათავსებდნენ იზოლაციაში ხალხისგან, ნორმალური ხალხისგან. მაგრამ ეხლა მე პირიქით ნორმალური ხალხი უნდა მოაშო ამ უბედურებას რა. გაფუჭდა ცხოვრება. ნუ ფსიქოლოგიური ომი ჩაგვიტარეს. ხალხი დააჯერეს ისეთ რამეებში, რაც დაუჯერებლად იყო მიჩნეული ერთ დროს. ხო და რასაც შიზოფრენიამდე მიიყვანეს რა ხალხი. ისეთი რაღაცები მესმის ხოლმე, რომ აი, რა ვიცი, გიჟდები რა. და თავისთავად, როცა ესეთი სისულელეების დაჯერებას დაიწყებს ადამიანი, შროდინგერის კატის არ იყოს რა, ესეთი რაღაცას რომ დაიჯერებს, მერე თავისთავად ეხლა სისხლიანი გახდება, უემოციო რას ვიძახი, ანუ რა აზრი აქვს თუ იფიქრებს, თუ ესეა და ისეა, გიგონება ვინმე ესა საბუთი მოუტანა და უდასტურა და დაუმტკიცა რომ ესეა. ხო და ნუ მოკლედ კარგად მოახერხეს რა ბევრი ადამიანის გადაგვარება სულიერ სიტუაციებში და აი პირდაპირ
რა ვიცი, რა მოკლედ ნორმალურ ცხოვრებაზე უკვე ზედმეტია ლაპარაკი, როცა ესეთ რაღაცებზე საუბრობს ადამიანი და თან რო სჯერა. რამოდენიმე ადამიანს აქვს ჩემთან უკვე ესეთი საუბრები, ასე ვთქვათ, ულაპარაკია და აი შემაშფოთებელია. ჯერ ჩემ გარემოცვაში რომ რამოდენიმე მსგავს თემაზე ისაუბრებს, წარმოიდგინეთ ზოგადად რა ხდება ქვეყანაში. ნუ ეს ვიდეოებიც გეგონება დავალებული აქვს, რომ უნდა გადაიღონ ესეთი ტიპის ვიდეოები, რომ ხალხი უფრო და უფრო გააგიჟონ და შოკში. აი, ყველაფერი ეს მეგობრებო იყო ბიბლიაში იყო და იყო ეს ყველაფერი ნაწილაკარმეტყველები და ამაზე, რა ვიცი, ამოკლედ შელი ამბებია. და იმიტომ არის, რომ ზუსტად აი ეს ბოლო ჟამია რა, ეტყობა მართლა ბოლო ჟამია, რა ვიცი. კი არ მინდა ცუდ რაღაცებზე ვიფიქრე, ხა ბოლო ჟამი ცუდად ჟღერს, შეიძლება სულაც არ იყოს ისეთი, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. ანუ მაინდა მაინც განადგურება და რაღაცა კაცობრიობის, მაგრამ მოკლია, თვითონ გაინადგურებს ადამიანი თავის თავს ესეთი აზროვნებით თუ გააგრძელებს ცხოვრებას, ხო? ფსიქიკა, უბრალოდ ესეთი სათუთი ფსიქიკა, ადამიანის სათუთი ფსიქიკა ვერ გაუძლებს. ყველას ხო არა აქვს ახლა ისეთი მყარი, ხო? ნერვები და რა ვიცი, მოკლედ რა. იყო ხალხი ცხოვრობდა ლაღად, კარგად, შრომობდა, ოჯახებში მიდიოდა უხაროდა სიცოცხლე დასვენება, აქ-იქ ყველაფერი და აი ვიღაცებმა ესე გადაწყვიტეს. მოდი ჯერ ექსპერიმენტი ჩავატარო და ხალხი რამდენად გამოყვებაო რაღაცებზე. ჩაატარეს ესეთი ექსპერიმენტები და ახლა რა ვიცი, როგორც უნდათ ისე ატრიალებენ ადამიანებს. ამ დროს რა უნდა ხდეს ჩვეულებრივმა ადამიანმა უნდა შეინარჩუნოს პირველ რიგში რწმენა, ღმერთისადმი რწმენა და აი მაშინ მართლა გადარჩება. გადარჩენა რას ნიშნავს? აუცილებელი არა ფიზიკურ განადგურებაზე იყოს აქ ლაპარაკი. აშკარად მორალური, ანუ იცით როგორი რაღაცა ადამიანი უკვე აი აზრობრივად, მორალურად რაღაცა რო გარდაიქმნება, ის უკვე всё დამთავრებულია იქ. ხო და ამიტომ ისე რა. დავაწყო ახლა ეს. ეს მოვაჭრა. ფესვები ამოსდიოდა უკვე. ის არა მაქვს წიწაკა, მეგობრებო, დაღეღილი თუ როგორ ქვია, მოკლედ რა. ხოდა ეგ ჭირდება. ცხარე ხონდა იყოს ცოტა. მე მგონი სულ არა დამჭირდება ეს კარტოფილი. თან ხო არ ითლება. გათლის დროს კიდე ხო იკარგე მასა. ამას ისე მოჭრი. მოსები იყოს. თავი ახლა გაზმა არ მიღალატოს. თუ არა და მე გუმელში წავა. ხარვეზი ვიპოვე უკვე კარტოფილში. всё. ისიც შუას ესე გამოჭრე. პირველად მექსიკური კარტოფილი ნიკამ გამასინჯა, ანუ ხონი ნიკამ გააკეთა. თუ რეცეპტი მithla მოკლედ რა ნიკასგან ვიცი მექსიკურად, კარტოფილი მექსიკურად და მეთქი რა უნდა იყოს, ახლა ნუ კარტოფილია რა, ახლა იმითი კანით მეც შემეწვია კარტოფილი, სულ არ ვიცოდი რომ თურმე მექსიკური ქვია მაგას და
უბრალოდ მე ეს დაღიღილი წიწაკა და ამატა ეს ოღონდ ნიკამ მგონი ძაძიკი გააკეთა ძაძიკიო თუ რა ქვია კაცო ეს სოუსი რო არა კიტრიც უნდა მგონი თუ რა ვიცი ეს იმას გავს რაღაცით ცოტა წააგავს რომესკოს სოუსივით არის რა თვალ რომესკოს სოუსი არ არის სხვათა შორის რომესკოს სოუსი ძალიან მომწონს და ამასაც მოხდება აი ამას ახლა რა უყო მოკლედ ძალიან დასახიჩრებული კარტოფილი ფესვები და კანი უნდა იყოს აბა ამის ისიც ეს არის რომ უნდა კონდეს კანი მეგონი ბევრი გამოვიდა კი აშკარად ბევრია ახლა აფა ამაზე მოვთუში გუშინ და არ გამირეცია აბა ეხლა ნორმალური ვარ როგორ გამავიწყდა პრინციპში გვიან ვაკეთებდი და მაგიტლობდა მე რამდენზეა ეს ტელეფონი არ დაჭდეს არისო კარგად დაწენდი მეუბნები სოსოს კაცო ნუ უსმენ ამ ნაუშნიკებში ეს შეერთებული აქვს ანუ იტენებათ რომ ვიხარჯება ბატარეისთვისაც არ ვარგა მოკლედ ხოდა თან იტენება თან იხარჯება და ვერ ასწრებს რა დატენოს კარგად და ეხლა თორიან გაზი ჩაირთოს გულშემატკიბროდ გას აქ ცოტა ხوارში გაჯანჯღალო რომ არ გათამოვიდეს მინდა რომ ბოლომდე დაიხარჯოს რომ მე წავიღო ჯერჯერობით ნორმალურად გამოდის ნახოთ მოდი ვნახოთ ვენახი და სამდგები და მოცივარში შევინახო ხო არ გაფუჭდება თუ არ უნდა მოცივარი აი იდოს აი ეს გათლილი შეიძლება გაფუჭდეს მოდი ამასაც დავჭრი იყოს კანის გარეშე რა უჭირს აჰა ეს იდოს აქ გარეცხილი კარტოფილი მე კიდე მომუნდება კიდე შევუწრო ესეც ასე ყავმილა ესეთი მაინც მაყიდინა სოსო ესეთი ხო ვიყიდე რა გჭირ მაცივაში 24 საათი მაცივაში იხედები ხოლმე და როგორ ვერ შეამჩნევი ესეთი კარგად უნდა საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ვერ ვიტყვი ასეთი რომ არ არის სასარგებლო მაგრამ უბრალოდ აი რაღაცნაირად მთლიანად უნდა მოიშუშოს გავსინჯოთ ორეგანო გავუჭდა უკვე კიდევ განავითი წაწა როგორ დამავიწყე და არა უშავს დავშვიმშვიდებ მე რა უშავს ანტია აი ესე კანით დავჭერი კარტოფილი მექსიკურად ხალხუდი რატომ ახურია ისე აცივდა საღამოს ნუ გავედი მეთქი ისე ზამთარში მოვხდი და
თავს ყუდროდ გრძნობ ხოლმე, როცა თავზე მახურია. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა სიცხეში რო დაიხურებ, მოიხარშები, მაგრამ როცა გრილვა სასიამოვნოც არის. სიმყუდროვეს გრძნობ. საერთოდ ქუდი მიყვარს ზოგადად. ბევრი ქუდები არ მიხდებოდა მე, რა ვიცი, ისეთი ფორმა მაქვს ახის თუ რა ვიცი, სათვალეებზეც მქონდა ეს. კარგით, მეგობრებო, ძალიან დიდი ვიდეო რო არ გამომივიდეს, დაგემშვიდობებით ახლა. ნუ ახლა რას გავაკეთებ, ამას შევწვალ, სულ მიერთვებს, გვიანია, მაგრამ რა ვქნათ, ნუ ახლა მოშივდა ბავშვი და მე ყავას მოვიდუღებ კიდე, მივერთმევ ყავას და მე ნელა რაღაცა შევხედავ თვალს წყალს დავალევინებ და დავიძინებთ. კარგით, აბა მეგობრებო, დროებით და უფრო ფიქრობ, რა ვიცი, ხვალ დილასაც კარგი აზრი იქნებოდა, მაგრამ ალბათ ასე დროს მოვა ხვალაც. კარგით, აბა გაკოცეთ და ხვალამდე.